მოგესალმებით. მე ვარ ლუიზა მიქაუტაძე, სამტრედიიდან პედაგოგი. 13 აგვისტოს გავიკეთე ფაიზერის ვაქცინა, არანაირი უკუჩვენება არ მაქვს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ვაქცინის შესახებ თლათ ისე მოწოდებული არ ვიყავი. მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩემი შვილი, რომელიც დიდ პროპაგანდას მიწევდა, მიგზავნიდა ისეთ ინფორმაციას, რომელმაც დამარწმუნა იმ ექიმებმა, რომ ვაქცინა აუცილებელია ადამიანის ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისათვის. მინდა მოუწოდო ყველას, იმ ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ არ არიან ამ გადაწყვეტილების ხაზზე დამდგარი, მინდა უთხრა, რომ ნუ შეგეშინდებათ, ვაქცინა გაიკეთეთ, გაიხანგრძლივებთ ამით სიცოცხლეს, გადაარჩენთ თქვენს ოჯახის წევრებს და მოგიწოდებთ ყველას, მეგობრებო, მეზობლებო, პედაგოგებო, ყველას მოგიწოდებთ, გაიკეთეთ ვაქცინა და გადაირჩინეთ თქვენი სიცოცხლე, ჯანმრთელობა და იმ კრიტიკული მომენტებიდან დაიცავით თავი. ძალიან ცუდია, როდესაც საქართველოში ადამიანები ასე მკვდებიან, ისეთ ცოტანი ვართ. მივეხმაროთ ერთმანეთს და გადავარჩინოთ, გავაძლიეროთ ერთმანეთი. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი შვილის, ჩემი რძლის, ნათიასი, რომლებიც დამეხმარნენ და გადავარჩინეს იმ ტრაგიკული შემთხვევისაგან, რაც მელოდა. ვინერვიულე, რა თქმა უნდა, და გამიცადე ეს ყველაფერი, ეს პროცესები, მაგრამ ნელ-ნელა მშვიდდებოდი, იმიტომ რომ ვხედავდი ხალხს, რომ გამოდიოდა ძალიან ისეთი მშვიდი სახით, აღელვებული არ იყვნენ, ვიღაცას გასაჭირი არ ჰქონდა, არ ჭირდებოდა დახმარება და აგი ნელ-ნელა მამშვიდებდა მეც და მეც ისე კარგად შევედი რაღაც შემართებით, რომ მეც არაფერი არ დამემართება. ძალიან კარგად შემხვდა, ვინც იყო ექთანი, იყო იქ, დამამშვიდა, გემრიელად მივესალმეთ ერთმანეთს და გამიკეთა. მე ვთხოვე იმას, რომ მარცხენა მხარეზე არ გაეკეთებინა და მარჯვენაზე გაეკეთებინა და მითხრა შე, რომელიც გინდა, ჩემთვის სულ ერთია და შენ ოღონდ იყავი კარგათო და გამიკეთა. არაფერი არ მიგძნია, მშვიდად, წყნარად გავიკეთეთ აცრა, ცოტა ხანს გავჩერდი, შემეკითხეს ხო ხარ კარგათო, მე უთხარი კი კარგათა ვარ. კარგი სიტუაცია იყო, შვიდან დავემშვიდებით, მერე ნელა-ნელა დავჯექით, იქ მოიცადეო მითხრა, დავჯექით, დავმშვიდდი, არაფერს არ გრძნობდი და მიხაროდა, რომ არ იყო რაიმე გამოვლინებები და კარგად ჩაიარა ყველაფერი და ამიტომ ყველას მოგიწოდებთ ხალხნო, რომ აიცილით სულ ყველამ. ისე მე ძალიან ბევრი ქრონიკული დაავადებები მაქვს და არაფერი ეს არ მქონია გართულებები და ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, რომ მე თუ გადავჭიდა დღეს უკვე ლაპარაკი შემიძლია და თავისუფლად ვარ, თქვენც კარგად იქნებით ყველანი, ვინც აიწრებით და ასე შევიდარჩუნებ და გავიხანგრძლივებ სიცოცხლეს. აიცერით, გთხოვთ.